აქ ცხოვრებისთვის მეფერ ცხოვრების ნაწილია. ალბათ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც აუჩიე საზღვაო სფერო. მე ვარ ოთუჯაში, 18 წლის და ვსწავლობ ბათუმის საზღვაო აკადემიაში ნავიგაციის განხრით. ბათუმი ჩვენიერი ქალაქია, პატარა ქალაქია, ყველა ერთმანეთს იცნობს, ერთმანეთი უყვართ. სპორტით ვარ დაკავებული ბავშვობიდან. ფეხბურთი ალბათ დიდი ხანია თამაშობდა მომბეჭდა და გადავედი შემდეგ კალათბურთზე, ჩადე კალათბურთი, ერთი წელია მაქვს დაწყებული. ისე თუ ასე ნორმალურად თამაშობდა, დროს ვატარებ კარგად მეგობრებთან ერთად. ტელეფონს ვიყენებ ფირმების საყურებლად, მეგობრებთან კონტაქტისთვის. სპორტს უყურებ მოგწონს ეს შემოთავაზებული სეტანდას აპლიკაცია. სელფის აპლიკაციას ვიყენებ მეგაბაიტების რაოდენობის გასაგებად, პაკეტების ჩასართავად. კიდევ რაიმე ახალი აქცია თუა, მაგის მოსაძებნად და ჩასართავად.